ყოველწლიური ფესტივალი ჩვენ ვხედავთ მზეს მზიურში წელსაც გრანდიოზულად აღინიშნება. ღონისძიება უკვე 7 წელია ტარდება და ის განკუთვნილია ყველა ბავშვისთვის, განურჩევლად მათი ფიზიკური, გონებრივი და სოციალური სტატუსისა. ფესტივალზე დასწრება თავისუფალია. წელს ღონისძიების სპეციალური სტუმრები ზესტაფონის ბავშვთა სახლის აღსაზრდელები არიან. ფესტივალის ფარგლებში ზაალ სულაკაური სამხატვრო წიგნის გამოფენაც გაიმართება. ნევერლენდის თოჯინები და ილუზიონისტები კი ჭავჭავაძის ქუჩაზე ჯერ მსვლელობას მოაწყობენ, შემდეგ კი წარმოდგენებს გამართავენ. ფესტივალის იდეის ავტორი და ორგანიზატორი საინიციატივო ჯგუფი ანა გოგუაძის ხელმძღვანელობითაა. უკვე მეორე წელია ფესტივალს კომპანია ჯევსელიც უერთდება. მოდი აი ამასთან და წელს ფესტივალი უფრო მასშტაბური ხდება ხოლმე და ახალი რაღაცები ემატება. წელს გვაქვს ის სიახლე, რომ თოჯინა მზეს, ახალი მეგობრები ყავს მზეს უმძირა და ია. ძალიან ბევრი რამე გეგმება, გამოფენები იქნება ბომბორას კონცერტი უკვე ბოლოსკენ, ნევერლენდის მსვლელობა. ყველა ზღაპრის გმირი ესტუმრება მზიურს და ყველას ვპატიჟებთ და ველოდებით მზიურში. ძალიან შევეცადეთ, ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ. ბევრი საინტერესო და განსხვავებული რამ მოვიფიქრეთ აი ამ ტერიტორიაზე, მზიურში და იქნება ის, რაც ბავშვებს მოწონთ. იქნება ზღაპრის გმირები, მუსიკა, სიხალისე, გართობა, ხატვა, გამოფენა და რაც მთავარია, აი ესეთი არაჩვეულებრივი ქუდები, რომელსაც ყველას დაურიგებთ და რა ვიცი, გვინდა რომ ეს დღე იყოს დაუვიწყარი.